ჯერ ტესტის პასუხი არ გვაქვს, ადამიანი, რომელიც ავადმყოფოშია, თავს კარგად გრძნობს. არც ტემპერატურა აქვს და არც არაფერი. სოფელში ციციან, რომ კაცი წაიყვანეს. რათა დიაგნოზი დაუსვან, ყველაფერი დამოკიდებულია ტესტის პასუხზე. მერე თბილისი გაგვაკონტროლებს, გვეტყვის საათ, რა და როგორ უნდა გავაკეთოთ და ჩვენს გავაკეთებთ. გუშინ დაგვირეკეს და გვითხრეს, რომ უნდა ნახოთ ეს ადამიანი და გამოგვიგზავნოთ კვლევისთვის. რაც გავაკეთეთ, ალბათ უფრო გაუგებრობა იყო, მე ასე ვფიქრობ. ეს ჩელაკა, პროვიზნა